გიორგი ხუხუნაიშვილი. დღეს წარმოვადგენ BY Solutions-ის გუნდს და რასაც ჩვენ ვაკეთებთ არის ინტეგრირებული აუდიტის solutions. ვთავაზობთ ფინანსური ანგარიშგების აუდიტის ბაზარს. ჩვენ solutions ექნება ყველა ფუნქცია, რაც ხარისხიანი აუდიტის შესასრულებლად არის მნიშვნელოვანი და დაეხმარება მცირე და საშუალო აუდიტის ფირმებს. Data შესაბამისობაში იყოს მათ შესრულებული სამუშაო საერთაშორისო სტანდარტებით. ფიქრობ, საკმაოდ ინოვაციური პლატფორმა არის, რის გაკეთებასაც ვაპირებთ და ასევე ფიქრობ, რომ კარგი საექსპორტო საქონელი იქნება საქართველოდან რეგიონის ქვეყნებში, რადგან ის პრობლემები, რაც ადგილობრივ ფირმებს აწუხებს, არ არის უნიკალური საქართველოსთვის და ზუსტად იგივენაირი პრობლემები არის უკრაინაშიც, ყაზახეთშიც და რეგიონის სხვა ქვეყნებშიც.